უბრალოდ რა იყო? მოდით. მოდით, უბრალოდ. მიდი სწრაფად. დიახ ბატონო არდაო. შუმად რატომ ლაპარაკობ ხორხან? მოხდა რამე? არა მნიშვნელოვანი არაფერია, თქვენთან დარეკოს მეც ვაპირებდი. საკანონი გასული რატომ არ არის ხორხან? ახლა გავიდა. პატარა პრობლემა შეგვიქმნა, მაგრამ მომაგვარე. სანერვიულობი არ მაქვს. თუ საკანონი არ მევა, შეგეძლო შენს დასასრულზე ინერვიულო. მომისმენა. საკანონი იპოვე. მთელი სტამბოლის გადაწვა არ მაიძულოთ. სიახლეები არ არის. არა ძმო, არა, მალე გავგიჟდები. იამურს დაურეკე. ტელეფონს არ პასუხობს. ნევა. სადეღავი ვერ დაგეკავშირდი. მარტო დარჩენა და ფიქრი მჭირდებოდა. უნდა დავილაპარაკოთ. დურო. ყველაფერი შენ მოამზადე? არა, შევუკვეთე. 5 წუთის წინ მოიტანეს. შენს ადგილას ამ საკითხს არ წამოვჭრიდი, რადგან დუროს სუსტი წერტილია. არა, შემომჩნია. კინო გამესროლა. კარგი სიტყვები უკან მე მაქვს, მაგრამ მართლა. ძალიან გავოცდი, რომ ასეთ დროში ასეთი სუფრა მოამზადე. მადლობა. ჩემი დეიდაშვილი ძალიან ნიჭიერია. ჯერ გასინჯე. მართლა შესანიშნავია. აქვს რომ გაესინჯა, რესტორნის შეფს ნამდვილად გააგდებდა და შენაგიღონდა. ნუ აჭარბებ. მართლა, დიდი მადლობა რომ დამბადიჟეთ. თქვენთან ყოფნა ძალიან სასიამოვნოა. შენი მოლოდინები გაამართლა. შენიერი კერძებია, მაგრამ თუ ვიტყვი რომ არ მაინტერესებს საუბარი, რაზე გინდა, მაშინ ვიცრუა. ერთი საკითხია, რომელიც რამდენიმე დღეა მაღალმებს. დიახ. ზუსტად ეს. დალაპარაკება ზუსტად ამაზე მინდოდა. საფირთოები გააჩერეს. საქონელზე სიახლეები არ არის. ზარებზე არ მპასუხობენ. ჩემს ზურგს უკან რას ხლარდებთ? გუშინ თავი ვერ შევიკავე. ვიცი რომ შენს უკითხავად არ უნდა გამეკეთებინა, მაგრამ მოულოდნელად მოხდა.
როცა დავინახე ხელი როგორ მოგიდა, ფიქტიური ქორწინება გვაქვს. მხოლოდ ქაღალდზე. და სიტყვა მომეცით, რომ ამის შესახებ არავის ეცოდინებოდა. მე დაგბერჯე, მაგრამ ნევა იძულებული ვიყავი მომიწია ნელა. სხვა გამოსავალი იყო, რომ ყოფილიყო ვიზამდე, მაგრამ შენც დაინახე, რომ კუთხეში მიგვიმწყვდიეს. ახლა ყველას ამ ქორწინების მიზეზი აინტერესებს. ვალდებულები არ ვართ ვინმეს ანგარიშები ვაბაროთ. ვალდებულები არ ხართ, ალფქარახუნი ხართ. მე შეფი, რომელიც სწორად გაყვა. რას ელოდებოდით? და რა მოხდა, დროთა განმავლობაში ყველა მიეჩვევა. ამ ამბავს დაივიწყებენ. არ შეეგუებიან. როცა ვქორწინდებოდით, ხელშეკრულებაში ყველაფერი ზუსტად და გასაგებად ეწერა, არა? თქვენს ქონებასა და ქარახუნების ქონებაზე უფლება არ მაქვს, არა? მას რატომ გითხულობ ნევა, არ მესმის. შეიძლება ამ ხელშეკრულების ასლი ავიღო. და რა უნდა უკნა ხელშეკრულებას? არ მინდა რომ ვინმეს გონებაში კითხვის ნიშანი დარჩეს. ნევა მისმენე, თუ შენთან ვინმე მოვიდა და გითხრა? მამას ელაპარაკე? ის ვისაც ალფი რესტორანში ეჩხობა ქორხანათეში, შენ ამავე ადამიანთან ხელშეკრულება დადე. ქორხანისა და შენ შეთანხმებაზე ვიცი. ძალიან ჭკვიანი გოგო ხარ ეჯემ. ასეა, იმიტომ არ ვამბობ, რომ ჩემი დეიდაშვილია, ძალიან ჭკვიანია. ჩემი აზრით, მისი ნიჭი განჭურეტის უნარს ეყრდნობა. მისთვის მცირე მინიშნება საკმარისია, რომ კვალი იპოვოს. დოროს ნაუსმენ, რადგან გადაჭარბება ძალიან უყვარს. ეს საკითხი მაინტერესებს და ვფიქრობ, შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, შეგვიძლია ველაპარაკოთ ეჯე. ბოლოს და ბოლოს მხოლოდ კოლეგები არ ვართ. ფიქრობ, სამსახურში ძალიან გაგიმართლეთ. ოფიციალური მოსაწყენი საქმეები ძალიან მღლის, მაგრამ ასეთი სიტუაცია არ გაქვთ. უდაოდ დორო. ფიქრობ, ეჯე და მე ამ ჩარჩოებიდან დიდი ხანია გამოვედით. არ მესმის. ბატონი ალფის ზურგს უკან მსგავსი რამ რატომ გააკეთე? უბრალოდ საქმიანი შეთანხმება მაქვს. პროფესიონალური გადაწყვეტილება. მაშინაც, როცა ძმას ზიანს აყენებს, ყველა პასუხს იმაზე არ აგებს, რაც თავად გააკეთა? კარგი, ალფის დაცვას რატომ ცდილობ? დესერტი? დესერტზე გადავიდეთ? შეიძლება, ჩვენიერია. ასე ვერავინ მოგექცევა, ვერავინ. იმისთვის არ მეთქვამს, რომ ურთიერთობა გაგიფუჭდეთ. არ ამაზე პასუხს აგებს. გაჩერდი. გაჩერდი, გთხოვ, გაჩერდი. ვეღარ გავუძლებ. ისედაც რთული ცხოვრება მაქვს, უფრო მეტად აღარ გაართულო, გთხოვ. ვერ შევძლებ. ვერ შევძლებ. ვეღარ გავუძლებ. მე შენს გვერდით ვარ, მარტო ბრძოლა არ მოგიწევს. ფიქრობ, ბატონ ალფს დაცვა არ სჭირდება. არა მგონია. მაგრამ ფიქრობ, თავი უნდა დავიცვათ. ვისგან? შენგან. ჩემგან? სერიოზულად ვამბობ, ერთი შემოჩნეველი თვისება გაქვს. ისეთი ვარ, როგორცაც მხედავ. მთლიანად აქვარ. ასე არ ფიქრობ. ვგრძნობ, შენთან რამდენადაც ახლოსაც არ უნდა ვიყო. ბოლომდე მაინც ვერასდროს გაგიცნობ.
აქამდე ერთ ადამიანს ნება მივეცი ბოლომდე გავეცანი და შედეგი ჩემთვის კარგი არ ყოფილა. Sonuçta benim için çok iyi olmadı. Peki o და რამდენად სწორია ის, რომ başkalarının იმ çekmesi. ადამიანის სასჯელის დარებას ხვებს უწევთ. დესერტი მოვიტანე. მზად ხართ, ჩემო ტკბილებო? უკვე დიდი ხანია მზად ვართ. მშვენიერია, ვნახოთ თუ მოგეწონება. Vallahi ben bile სიმართლე გითხრა დარწმუნებული ვარ, რომ მომეწონება. შენ ჩემი არ გჯერა, მაგრამ ამ საქმეში ჩარეული სეილანია. ბოლომდე დარწმუნებული ვარ. გაიგე დღეს რა თქვა რა? ასეც რომ იყოს რა მნიშვნელობა აქვს, რა მნიშვნელობა აქვს. პრობლემა ოფსადანებაშია. სეილანს რატომ უნდა ჩავებღაუჭოთ? იმ გოგოს ჩაებღაუჭე და რა? მითხარი, შედეგი მიიღე? არა. ჯიუტი გოგოა, ჯიუტი, ძალიან ჯიუტი. ჩემს წინ ისე იდგა. ვიფიქრე კიდეც რომ ალფი მართლა უყვარს. და ასე დაიჯერე? არ გინდა თუ ღმერთი გწამს კასიმ. ხომ ვიცით ეს გოგო ვინ არის? ბნელი ურთიერთობები, ბნელი ხალხი. თუ შენი შემოთავაზება არ მიიღო, ანუ ბევრად დიდი მიზნები აქვს. თურქან, ფული შევთავაზე. არ გამოვიდა, გავემუქრე არ გამოვიდა, შევაშინე არ გამოვიდა. მეტი რა უნდა გავაკეთო? კიდე რა უნდა ვქნა? თუ ამ გოგოს მოცილება ჩამოშორებით არ შეგვიძლია, მაშინ პირიქით ვცადოთ. თავში რა აზრები გედრეალებს? მალე მიხვდები. პატარა ჩიტო, ასე მოიქცევი. მიდი წავიდეთ, რამე კარგ ფილმს უყუროთ. არ მინდა. ორცხობილა შეჭამე. არ მინდა. დედაზე ფიქრობ არა? ფიქრი არ მინდა. თუ გითხავს შენც ასე უთხარი. უთხარი რომ არ ვფიქრობ. კარგი პატარა, როგორც იცი. მე ვარ, მე ბერგი. ვიცი ბერგ, ხედავ შენ ხარ. აბა კარებს რატომ არ მიღებ? კეთილი იყავს, ბერ. მადლობა. აქ რა საკეთებ? ზარებზე არ მპასუხობ და მინერვიულე. ახლა მოვა. დამელოდე. İyi akşamlar. კარგი საღამო. არა, ერთი წუთით. მართლა, შემიძლია გიხსნა. ყველაფრის ახსნა შემიძლია. მოყევი გისმენ ამიხსენი. ისე თქვი არც კი ვიცი რა უნდა გიხსნა. მოდი ასე მოვიქცეთ. ითხრა და იმას აგიხსნე, რასაც მგითხავ. იცოდი რომ დაქორწინდნენ. დიახ. და არ მითხარი. იამურ თქმა არ შემეძლო, რადგან დამალვა უნდოდათ. სხვა შემთხვევაში მოგატყუებდი. მიზეზი ციცი. კარგი, მაშინ მითხარი, რატომ დაქორწინდნენ? მითხარი. იამურ ვერ გეტყვი, მეგობარს ვერ ბოღალატებ ხო? ჩემი შეგიძლია. არა. იამურ. დედა, რა მოხდა? გარეთ გამიხოდი, სახლში ვარ, ჩერდები. მომიყვები რა მოხდა? რაზე ლაპარაკობ? სიმართლეა რომ ნევა დაქორწინდა. ეს საიდან ისე? სიმართლეა. სიმართლეა. წეული მციყოს. დედა მოიცადე დამშვიდედი. ამ საქმის ყველა მიზეზი ჯერ არ ვიცით. მიზეზი არ დარჩა, რაც მოხდა. ყოველთვის მხოლოდ ზემოთ იყურებოდა, მაგრამ ვიცი, რას გავუკეთებ. თუ ღმერთი გწამს, სკანდალი არ მოაწყო, ძალიან გთხოვ. ამ ხალხზე შემარცხვენელი არის ვინმე? ამ ხალხზე შემარცხვენელი არის? თითქოს თავისი თავი არ აკმაყოფილებს, აი ალსაც მიათრევს. მაგრამ ღმერთი მოწმეა, არ დავუტოვები იმას, რაც შვილისგან დამრჩა.
ვერ ვეძინებ, ბალზიკ. ფიქრობდი, რომ შენს გარეშე ვერ ვეძინებდი. მაგრამ აღმოჩნდა, იმიტომ ვერ ვეძინებ, რომ ჩემი ანგელოზი არაა. მაგრამ მასე ისევ გაბრაზებული ვარ. ჯერ არ ვაპატიებ. ალფზეც გაბრაზებული ვარ. მეგობარი ვით იქცეოდა და ანგელოზი მომპარა. აქ დავრჩები, რა მოხდა? მაგრამ ასეც ძალიან რთულია. ჩემი ანგელოზის გარეშე არასდროს მიცხოვრია. მის გარეშე ყოფნა არ მინდა. არაფერს ამბობ, ბალზიკ, და ასე უინტერესოა? იამური აქ რომ ყოფილიყო უამრავ რამეს მოყვებოდა. კარგი. ღამე მშვიდობისა, ბალზიკ. ღამე მშვიდობისა, ჩემო ანგელოზო. ვერც შენ ვერ იძინებ. ჰაიალის გარეშე ძილს მიჩვეული არ ვარ. დაჯიკი. შემიძლია წარმოვიდგინო, რადგან ჰაიალს თვალებით მეც კი ვეძებ. ჰაიალი ასეთია, მაშინ ვეეჩვევი. ჩემი ძვირფასი შვილი. გული გაუტეხე. არ მოიწყენო. ბოლოს და ბოლოს ჰაიალი მიხვდება, რომ ყველაფერი მის გამოა. დღეს სკოლიდან დარეკეს. მართლა? ჩარიცხვასთან დაკავშირებით. რამდენი მადლობაც არ უნდა გადაგიხადოთ, საკმარისი არ იქნება. განსაკუთრებული არაფერია, მადლობის გადახდა არ არის საჭირო. ვერც წარმოიდგენთ, რამდენად მნიშვნელოვანია. ჩვენთვის ამას არავინ გააკეთებდა. ჰაიალი ჩემთვის ბევრად მეტია, ვიდრე არავინ. თუმცა მას ვუყურებ, ხედავ რა დავკარგე. იმედი, ცხოვრების ენერგია. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჰაიალი ბედნიერი იყოს. ჩემთვის ყველაფერია. ძალიან მეშინია, რომ არ მაპატიებს. არ ნერვიულა. ჰაიალს ძალიან უყვარხარ. დედასავით მარტივად საყვარელ ადამიანებზე უარს არც ის არ ამბობს. გისმენ დედა თურქან. ჯერ დილამშვიდობისას არ მეტყვი? მაბადია, დილამშვიდობისა დედა. დილამშვიდობისა შვილო. მისმენე საუბარს არ გავაჭიანურებ. მეც და მამა შენიც ამ სიტუაციის გამო ძალიან დამწუხრებლები ვართ. დარწმუნებული ვარ, რომ ასეა. ასეა, რა თქმა უნდა, ასეა. ერთი ოჯახი ვართ. და ეს საქმე ასე უსიამოვნოდ არ გაგრძელდეს. კასიმმა და მე ვისაუბრეთ. საღამოს ცოლთან ერთად ვახშამზე გელოდებით. დედა თურქან მართლა უარი არ მინდა გთხოვ. მთელი ოჯახი დავსხდეთ, გემრიელად შევჭამოთ და ეს საქმე კარგად მოვაგვაროთ. არა? მიდი, საღამოს გელოდებით. კარგად გაიგე, რას გითხარი ხომ ასეა? გავიგე ბატონო, ემერ არ ნერვიულად. თუ შეცდომას დაუშვებ, პასუხს შენ ვეაგებ. გაითვალისწინე. ეს ფული აიღე. დიდხანს გეყობა, არ გამოჩენდა. ვერავინ ვერ უნდა გიპოვოს. იცოდე თუ გიპოვიან, თუ მიპოვიან, პასუხსაც ვაგებ. არ ნერვიულად ბატონო ემერ. კარგი. მიდი გაიგეცი. საღამოს ვახშამზე აუცილებლად უნდა წავიდეთ? რა თქმა უნდა, ვალდებულები არ ვართ, მაგრამ ცუდი არ იქნებოდა. მოკლედ მოვაგვარებთ. ჩემი ოჯახის დანარჩენ წევრებსაც გაიცნო. უკვე საკმარისად ვიცნო. დამერწმუნე ჯერ არაფერია. თუ ქალბატონი თურქანი არ გინახავს, ანუ არაფერი არ გინახავს. ვნახოთ. აქ გავჩერდები. თუ გინდა მეც სამოყვები, ჰაიალთან საუბარი მეც მინდოდა. არ ვფიქრობ, რომ კარგი აზრია, ბატონო ალფ. კარგი. ნევა კიდევ.
იქნებ ბატონი ალფი აღარ დამეძახა. მაინც ყველა ჩვენ გვეყვარებს. კარგი. კარგი ალფ, ამაზეც კარგი. დედა სულთან. ისევ დედას მეძახი, არ გწვენია? უსირცხვილო. დედას ნუ მეძახი. დედა შენი არ ვარ. სირცხვილის საერთოდ არ გაქვს არა? ფულმა გონება დაგიბნელა. გონს მოდი დედა სულთან. ასე ვერ გამალაპარაკები. როგორც მინდა ისე დაგელაპარაკები. და ეყოლამ გაიგოს როგორი ხარ. ჩემი შვილი შენი ფულით ჭკუიდან შეშალე. ახლა თავი იმას მიეცი, ვისაც პირველივე შეუყვარდი. რასაკეთებ დედა სულთან? შხამიანი ხარ. ჩემი შვილიშვილის მოშხამვის ნებას არ მოგცემ. როგორ არ გწვენია? მართლა როგორ არ გწვენია? გესმენ? როგორ? არ გითხარით რომ ეს კაცი ჩემს მოსვლამდე აქედან არ წასულიყო? ვინ გაუშვა? ვინ გაუშვა? ემირმა? ემირი მან დრას აკეთებდა. ჰაია. შვილო. ასე არ გინდა ძვირფასო. არ გელაპარაკები. წადი და ძვირფასი ალფს დაუძახე. მაგრამ ჩემი ძვირფასი შენ ხარ. ჩემი თაფლი ხარ. ჩემი ყველაფერი ხარ. მაშინ არ მომატყუებდი. ცოლად არ გაყვებოდი. რომ ცოდნა და გამიბრაზდებოდი, არც კი შევხედავდი. იცი ორი დღე როგორი დამწუხრებული ვარ. ძალიან მომენატრე შვილო. შენ არ მოგენატრე? დამპირდი რომ ჩვენს ცხოვრებაში სხვა არავინ იქნებოდა. მხოლოდ ჩვენ ორნი ვიქნებოდით, პრინცესა და დედოფალი. მაგრამ მომატყუე. ისო მხოლოდ ორნი ვიქნებით. სანამ არ მოგინდება არავინ იქნება, გპირდები. ახალი მამა არ მინდა. ძვირფასო შვილო. ჩვენ ცხოვრებაში არაფერი შეიცვლება, გპირდები. სანამ არ მოგინდება ახალი მამა არ იქნება. პირდები. ისევ ჩვენ ორნი ვიქნებით. პრინცესა და დედოფალი. მაპატიებ? არ ვიცი. კარგი. ცუდად გამოვიდა. მე ჰაიალისთვის სიურპრიზი მოამზადე და ოიამორ. რა სიურპრიზი? ჰაიალი სკოლაში ჩავწერე. ამის თმას ვაპირებდი. ფიქრობდი რომ შულთან ერთად ახალ კაბის, პანქრების საშლელის საყიდლად წავიდოდი. მართლა? მართლა? კარგი, მაშინ ერთად წავიდეთ. ახლა ვაგეტყვი, ჯერ არ მიპატიებია, მაგრამ სკოლის საქმეებს ზიანს ვერ მივაყენებთ. ალ, შეიძლება ვილაპარაკოთ. ახლა რა ეჯენ? ის ადამიანი როგორ გაუშვი, რომელსაც უთავთალებ? როგორ გაუშვი? შვედად. გორხანი საკონერთან მიგიყვანდა. მითხრა რომ არაფერი იცოდა, რამდენ ხანს გააჩერებდი. და ეგრევე დაუჯერა? ამ სატვირთოებისთვის გორხანის ცოცხალი რუპორია. თანამშრომლის გაჩერება როგორ შეგიძლია? იცი რა მოხდება თუ ამის შესახებ გაიგებენ? კომპანიის რეგულაცია დაინგრევა.
და ჰოლდინგის რეპუტაცია იმ დღეს დასრულდა, როცა ნარკოტიკების გადამზისთან ხელშეკრულება გააფორმე. ისმენე შორს მინდიხარ, გითხარი არ ვიცოდი. ეს ადამიანი ნარკოტიკებთან მისვლის ერთადერთი შანსი იყო. ის ტიპი გაქრა. ქორხანი შენს გამო გაუშვით. ოჯახ, ჩემს გამო არა. დიახ. რის გაკეთებას აპირებდი? რამდენი დღე გააჩერებდი? დაუშვათ არ დაელაპარაკა მოკლავდი. ძმაო, სულელებ. სისულელებს მე ვამბობ, სისულელებს ვამბობ. ქორხანის ზიზღმა დაგაბრმავა. ისეთი ადამიანი ხარ, რომ ამ მდგომარეობამდე მიხვიდე. რასაკეთებთ? რა ხდება, რასაკეთებთ? ხომ არ გაგიჟდეთ? თქვენი ხმა კაბინეტის გარეთ ისმის. ალ, ქორხანთან რა საქმე გაქვს? არ გითხარი ამ ხალხისგან თავის შორს დაიჭირა მეთქი. ამაზე ძმას კითხე მამა. რადგან ქორხანი პირდაპირ ჩვენთან მოიყვანა. მე, დიახ. რას ნიშნავს? ბატონ ქორხანთან მუშაობს. და საწყობიდან მთელი საქონელი გაუხტელებლად შიდა ბაზარზე გაყიდა. შეხედეთ, ერდალი რა გავს. რა თქმა უნდა მიხვდა, რომ სატვირთოები არ გასულან. ახლა რა უნდა ვუთხრა? რა ვუთხრა? ვუთხრა, რომ საქონელი აორთქო და რა ვუთხრა? მძღოლისგან სიახლე ხომ არ არის. ყველგან შევამოწმე, სადაც წასვლა შეეძლო ბატონო ქორხან. ჩვენი ორი კაცი მის სახლს დარაჯობს, მაგრამ კვალი არ არის. ალფთან ახდება. საერთო არაფერია. ბავშვებს ახლა ველაპარაკე. რესტორნიდან გამოვიდა და ოფისში წავიდა. გავგიჟდები. საქონელი სად არის? სპეციალურად აკეთებენ. სპეციალურად ცდილობენ წყობიდან გამომიყვანან. ასე არ გამოვა ამ პრინც ალფს უნდა დავენახოთ. მანქანა სად არის? ძმა მანქანა აქ არის. გასაღები მომეცი. ჩვენც წამოვიდოდით, თქვენ აქ დარჩით. მაგრამ მძღოლი იპოვეთ. საქონელი იპოვეთ. კარგი ბატონო ქორხან. შვიდად. ვინ ხარ? სხვა გამოსავალი არ დაგვიდოვეთ. ჩემგან რა გინდათ? გვერდის გამზე გადაჯექი. მედი, გადაჯექი. თქვენი დასასრული მოვიდა. ამ ადამიანთან ხელშეკრულება როგორ გააფორმე? როცა იცოდი შანსს ძმას რა გაუკეთა? როცა ხელშეკრულებას ხელი მოვაწერე ალფის და ქორხანის სიტუაციაზე არ ვიცოდი მამა. გასაგებია? თანაც გადატანასთან დაკავშირებით საუკეთესო შემოთავაზება ჰქონდათ. გვერდიდან რომ შეხედო კომპანია მოწესრიგებული, სულთა წარსულის ჩანდა. დალაგებული? შენ რა დამცინი? შულეს ხალხი მაფიოზები არიან, მაფიოზები. ხალხი არაღით ხელში დადის და მოწესრიგებლებს ეძახი არა? საიდან უნდა მცოდნოდა რომ მაფიოზები არიან? საიდან? როცა ხელშეკრულების გასაფორმებლად ჩემს წინ დაჯდა პროფესიონალ ბიზნესმენს გავდა. მაგრამ აღმოჩნდა ქორხანს სხვა განზრახები ჰქონდა. საიდან უნდა გამეგვიის, რაც ცოლმა ჩაედინა, რომელზეც ჩემი საყვარელი პატარა ძმა საიდუმლოდ დაქორწინდა. არც იფიქრო რომ საქმე შინებას ჩარავა. კმარა, არც იფიქრო. არ ჩავრიო არა? კარგი. არ ჩავრიო. ნევა ამ საქმეში რა შუაშია. ნევა ამ ადამიანს რომ არ დაკავშირებოდა, დღეს ამას არ გამოივლიდით. ფიქრობ ორივემ კარგად ვიცით ნამდვილი პრობლემა სად არის. კმარა, ორივემ შეწყვიტათ. რას ამბობთ? ვერცერც ვეღარ გხსნობთ. თითქოს ძმები კი არ მტრები იყოთ. მე გაგზარდეთ მე. ასე მიხდით? ჩემს ზურგს უკან საიდუმლოდ საქმეებს ხლართავთ. როგორც მამა, ამას თქვენგან ვიმსახურებ. იმერო, ხელშეკრულებას სასწრაფოდ გააუქმებ. ამის თქმა არ არის საჭირო მამა. ამის გაკეთებას ისედაც ვაპირებდი. ხელშეკრულება მორჩა. ქორხანთან საქმე დავასრულე. გამოდგება?
გარჯა საჭირო არ იყო, გარჯა საჭირო არ იყო. ეს ხელშეკრულება მაშინ უნდა დაგეხია, სანამ პოლიციიდან გამოვიდოდით. გარჯა ალფ კაბინეტში წადი. შენთან სალაპარაკო მაქვს, მიდი. არ შენ არ იფიქრო, რომ ეს თემა დასრულდა. მოგვიანებით ველაპარაკებთ. ზუსტად 2 დღეა ველოდები რომ მოხვალ და ქორწინებაზე დამელაპარაკები, მაგრამ ახსნასაც კი არაფერია. უკვე მოხვდი და ყველაფერი ჩემს მოგირა თქვი მამა. ანუ მაშინვე მოგიყვა ხომ ასეა? არავის არაფერი მოუყოლია. გოგომ წინა აღმდეგობა გამიწია, თქმა არ უნდა და ალბათ ასეა. რასაკეთებ მამა? ნევას ფულს როგორ თავაზობ? როგორც დილობ ჩემს სულს განქორწინებაზე ხელი მოაწერინო. ხვდები მაინც რამ მდგომარეობაში მაყენებ. მე ჩემს მოვალეობას ვასრულებ შვილო. მე როგორც მამა ჩემს შვილს ვიცავ, ოჯახს ვიცავ, ჩემი კომპანიის მომავალს ვიცავ. კომპანიის მომავალს. შენი პრობლემა ეს არის, შენი პრობლემაც უნდა იყოს შვილო. ამ გოგოს წარსული ბნელია. მისი ყოფილი ქმარი სიბინძურებში გაეხვია. სიკვდილით საეჭვია გოგოს მაფია უთოთვალებს. ეს გოგო ოჯახში ცოლის სახით შემოყავს, შეცდომას უშვებ შვილო. შეცდომას, დიდ შეცდომას უშვებ. ნევა მომხდარ შედამნაშავე არ არის. ნევაც მსხვერპლია. მსხვერპლი. ჩვენთან ასეთებს ცხრის ტყავში გახვეულ მგლებს ეძახიან. შვილო მის განზრახვებს რატომ ვერ ხვდები? ცოლად ფულის გამო გამოყვა. მამა, სიტყვები შეარჩია. ნევას არც ფული სჭირდება და არც შენი სიმდიდრე. მისი პრობლემა ფული რომ ყოფილიყო გუშინდელ ხელშეკრულებაზე ხელს მოაწერდა. ხო, ჭკვიანი ქალია. თუ მეტის მიღება აზემოთ ასვლა შეუძლია, ცოტას რატომ მიიღებს? უკვე დაიწყო. ეს რას ნიშნავს? იმას ნიშნავს, რომ ქორხანს მესი $100,000 გადაუხადე. როგორ? ეს საიდან გაიგე? რა მნიშვნელობა აქვს? აჩვენებს რამდენად სწორი ვარ. მართალი არ ხარ? არა, არ ხარ მართალი, არაფერი იცი. ნევამ ჩემთან ხელშეკრულებას ხელი მოაწერა, რომ კომპანიაზე არავითარი უფლება არ აქვს. ოჩახ, ხონერულად მოიგეზი, მაგრამ შეხედე. ხედავ? ანუ შენ ცოლს თავად არ ენდობი. არა გიხსნი, არა გიხსნი, მართლა არა გიხსნი. მამა საქმე ფულში არ არის. ფულში არ არის, საქმე ჩემს ცხოვრებას ეხება. ჩემს ქორწინებაში ვერ ჩაერევი, მამა. ჩემს სულ შეურაცხყოფას ვერ მიაყენებ. ჩემს ცხოვრებას ვერ მართავ, მამა. თუ ჩემ გვარს ატარებასე უნდა მოიქცე. სხვა გამოსავალი არ არის. შენი გვარი არა? კარგი მამა. ალფ შვილო. ოჯახს ზურგი დროებით ონების გამო არ შეაქციო. იცოდე ინანებ. საღამოს ვახშამზე მოდი. ამ პრობლემას მოვაგვარებთ. მადლობა. ეჯემა პატიე საქმეს მოგაცდინე, მაგრამ არ დაგიძახებდი, მნიშვნელოვანი რომ არ ყოფილიყო. ნუ თუ შეიძლება. თქვენთან დროის გატარება ძალიან მომწონს. მეც. ვიფიქრე ფონდის საქმეებზე ვისაუბრებდით. თანაც ამ საღამოს დამჭირდები. საინტერესოა, რა საკითხია? ალბათ გაიგე, რომ ალფი დაქორწინდა. გავიგე, პოლიციის განყოფილებაში. და ძალიან გამიკვირდა. დიახ. ამ მოულოდნელმა ქორწინებამ ძალიან შეგვაშფოთა. განსაკუთრებით კასიმი. სამწუხაროდ ქალი, რომელიც ალფმა ცოლად შეარჩია, ჩვენი ოჯახისთვის შეუფერებელია. თავადაც ნახე. მართალი ხართ, მაგრამ ალფი ვერ ხედავს, რომ ეს ქორწინება შეცდომაა. ჯერ, როგორც ჩანს, სიყვარული ხალხს მართლა აბრმავებს. ჩვენ როგორც ოჯახი, შეცდომის გამოსწორებაში უნდა დავეხმაროთ. მაგრამ უკვე დაქორწინდნენ. რისი გაკეთება შეგიძლიათ? ალფმა უნდა დაინახოს, რომ ნევა შეუფერებელი არჩევანია. ჩვენ დავანახებთ. ამიტომ ამ საღამოს ვახშამზე ორივე დავპატიჟე, რომ ნევა ახლოს გავიცნოთ.
ნამდვილი სახის დასანახად ახლოდან უნდა შეხედო, რა თქმა უნდა. ზუსტად. თქვენთვის რისი გაკეთება შემიძლია? ეჯე. შენ რომ არა, ნევას შესახებ ვერასდროს გავიგებდით. შენი წინათ გრძნობა გამართლდა, ამიტომ მინდა საღამოს ვახშამზე კომპანიონობა გაგვიწიო. შენი დაკვირვება და გრძნობა დამჭირდება. მაგრამ მაინც ოჯახური ვახშამია. არ ვიცი, ჩემი მოსვლა რამდენად სწორი იქნება. რა სიტყვებია, ეჯე? შეგიძლია თავი ჩვენი ოჯახის წევრად ჩათვალო. ბედნიერები ვიქნებით, თუ ჩვენთან იქნები. როგორი ლამაზი ნივთები ვიყიდეთ, არა შვილო? დიახ, ჩემთვის ძალიან ლამაზი სახატავი ფანქრები ვიყიდეთ. კარგად მოვიქეცით, რომ დედაშვილის დღე მოვაწყვეთ. დიახ, ძალიან მომენატრე. შენ არ მოგენატრე? ძალიან მომენატრე, ჩემი უნგელოზო. შენს გარეშე თავს არასრულად ვგრძნობ. იქნებ სახლში წავიდეთ, რა სიტყვი? არა, ალფის სახლია. მისი დანახვა აღარ მინდა. მაგრამ ჰაია, ხო, ანგელოზო, არ დაიჟინო, იმ სახლში არ წამოვალ. ჯერ სკოლაში ხომ არ მიგვიღეს? დიახ, მაგრამ შემდეგ მიგვიღეს. ალფის წყალობით მოხდა. დაბადების დღეზე ალფის საჩუქარი იყო, იცი? მართლა? დიახ, მართლა. მაგრამ არაფერს ცules, ჩემო ანგელოზო. იმ სახლში არ წამოვალ. კარგი. როცა თავს მზად ჩათვლი შვილო? ემერ. ერთი წუთი შემოდი. კარები დახურა. შვილო, რასოდეს შეძლო ზურგი ისე გაქცია, რომ ბოლომდე გენდო, ჩემოდ როგორ გააკეთე? უფლებამოსილებით, რომელიც შენ მომეცი. კარახუნების საქონლში და ბაზარზე გავრცელების პასუხისმგებლობა ჩემზეა. თუ მომგებიანი საქმის შესაძლებლობა იქნება, ამ უფლებამოსილებას გამოვიყენებ და ამ კონტრაქტს ხელს მოვაწერე. არა, ამ ქმედებით ამერიკელებთან კონტრაქტს საფრთხეს შევუქმნი. შეიძლება ამერიკულ ბაზარზე გასვლის შანსი დავკარგოთ. არა, არ დავკარგავთ. როგორ? საწყობიდან მთელი საქონელი შიდა ბაზარზე გააგზავნე. ახალი მოსავალი მოვა. ვფიქრობ, არ გავითვალისწინა? ამ პერიოდში მხოლოდ შიდა ბაზრის მყიდველებს არ შევხვდრილა, წარმოებლებსაც ხვდებოდი. როცა ახალი პროდუქტი შემოვა, ჯერ ჩვენ ვიყიდით 10%-იანი ფასდაგრებით. ამერიკელებთან დადებული შეთანხმების მიხედვით, გადაზიდვის ვადა შემდეგი თვეა. ხო, მაგრამ ამის შესახებ მაინც უნდა გეთქვა. ქორხანზე არც ველაპარაკებ. ერთ კითხვას დაგისვა, მამა. ჩემს ადგილას რას იზამდი? ერთის მხრივ მომგებიანი შეთანხმება, მეორეს მხრივ ორი ადამიანი, რომლებსაც ამის დანახვა არ უნდათ. რას აერჩევდი? მოგებას თუ დანაკარგს? ვეთქვი, რომ იგივეს იზამდი, რასაც მე. ეს ჩვენს ბუნებაშია, თავად გვასწავლე. გამიშვით.